საღამო მშვიდობისა, მივესალმები რუსთავი 2-ის მაყურებელს. დიახ, ვიწყებთ მეგობრებო, ლოტო 642-ის მორიგ 810 ტირაჟს ამ დროისთვის თქვენი ჯეკპოტი 631,359 ლარს შეადგენს და 295,000 ლარზეა. მეორე კატეგორია, ყველას გისურვებთ წარმატებას, ყველას გისურვებთ გამარჯვებას, მოგებას, ვნახოთ აბა დღეს რა მოხდება, რომელი კატეგორიები და რამდენი თანხა გათამაშდება. მე ხომ იცით, იქაც, აქაც ყველგან მიხარია, როდესაც თქვენ ლოტოს მოყვარულები იგებთ დიდ თანხებს, საშუალო თანხებს, პატარა თანხებს, მაგრამ რაც მთავარია იგებთ. მოკლედ დავიწყოთ 810 ტირაჟი 3 2 1. აბა ჩვენ ვიცით. აბა თქვენ იცით, აბა ლოტოტრონ. ვნახოთ აბა მეგობრებო, რა ბურთები იქნება დღეს და როგორი სინქრონი იქნება თქვენს ბურთებსა და ბილეთებს შორის, რომლებიც უკვე შევსებულია. პირველი ბურთი არის ცხრიანი, ცხრიანმა გახსნა 810 ტირაჟი ლოტო 642-ის და ცხრიანს მოყვა 36. ორი ბურთი უკვე არის 9 და 36, წითელი და ლურჯი. აქვე მწვანეც ჩამოგვიგორდა, რატომაც არაო და 29 არის შემდეგი მესამე ბურთი. აჰა, ყვითელიც, ესე იგი 4 შეიკრა 4 პალიტრა, მოკლედ მთელი ბურთების, ესე იგი 6-იანი გვაქვს შემდეგი ბურთით. შემდეგი კიდევ არის 21 ჩამოგორდა მორიგი, ოღონდ უკვე მწვანე, იმიტომ რომ წითელი, ლურჯი, მწვანე, ყვითელი არის. კიდევ ერთი ყვითელი, ეს არის 16. და ახლა ბონუს ბურთს, ბონუს რიცხვს ველოდებით და წითელმა დაიწყო, წითელმა დაასრულა. ორიანი არის ბონუს რიცხვი. გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ მეგობრებო, 9, 36, 29, 6, 21, 16 და ბონუს ორიანი. აი ასე მეგობრებო და ველოდებით შედეგებს, რა თქმა უნდა, და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო კომბინაციაა. ვნახოთ აბა თან ყველაფერი დღეს მოვიდა ჩვენთან და მრავალფეროვანი კომბინაციაა თან რიცხვობრივადაც და ფერების მიხედვით. სანამ შედეგები იქნება, ლოტო.g არ დაგვავიწყდეს მეგობრებო. დიახ, სწორედ ამ საიტზე შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ, თუ სახლიდან არ გადიხართ, მაგრამ ნებისმიერ პლატფორმაზე ხართ ინტერნეტში 642-ის 535-ის ბილეთები და დაელოდოთ ყოველ სამშაბათს და პარასკევს რუსთავი 2-ის საღამოს ეთერში 642-ის მორიგ გათამაშებებს. ამ დროისთვის 631,359 ლარი არის ჯეკპოტი. აბა ვნახოთ შედეგები დღევანდელი გათამაშების რა იქნება. ხო, რა თქმა უნდა, მშვენივრად გამოიყურება ასევე მეორე კატეგორიაც 295,000 ლარზე მეტი რომ არის. 9, 36, 29, 6, 21, 16 და ბონუს ციფრი ორიანი და ვნახოთ აბა, ნუ დღეს ჩვენს ნაძვისხეს არ მივესალმე ჩვენს გათამაშებაში. საღამო მშვიდობისა ნაძვისხე, როგორ ხარ? შენს გინდა მოგებები. მერე შედი ლოტო.ჯი-ზე ან სერვის ცენტრებში რო გაისერნებ თბილისის ქალაქში და ჯიხურებში და შეიძინეთ ბილეთები მეგობრებო. სულ რაღაც 2 ლარად გაქვთ შანსი, რომ 631,000 ლარზე მეტი მოიგოთ. 76 გამარჯვებული და მეოთხე კატეგორია გათამაშდა ორმა ადამიანმა და მოგება ბილეთზე თითოზე 772 ლარი და მესამე კატეგორია გათამაშდა ერთმა ადამიანმა 4295 ლარი. აი ასეთი ამბავი მოხდა 810 ტირაჟზე მეგობრებო. ძალიან კარგი შედეგებია, რა თქმა უნდა, მეექვსე და მეხუთე კატეგორიებიც თავის თავად. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ დღეს თუ 631,000 ლარზე მეტია ჯეკპოტი, შემდეგ გათამაშებაზე უფრო და უფრო გაიზრდება, ასე რომ შეიძინეთ ბილეთები და დაელოდეთ მორიგ გათამაშებას, რომელიც უკვე სამშაბათს შესდგება. ერთი კიდევ მინდა შეგახსენოთ, რომ ორი მინდა შეგახსენოთ, რომ ორი ლარი და 631,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ. აბა ყველას მოგება.